როგორ ვისწავლოთ SEO? ეს კითხვა ხშირად მოხდება სხვადასხვა ჯგუფებში და ჩვენც ხშირად გვწერენ და გვეკითხებიან თუ როგორ ისწავლონ SEO და როგორ გახდნენ SEO სპეციალისტები. დღევანდელ ვიდეოში გაგიზიარებთ ჩემს პირად გამოცდილებას ამ საკითხთან დაკავშირებით და ვეცდები რომ რაღაც მიმართულება მოგცეთ მათ, ვისაც გსურთ SEO შესწავლა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ქართულ ბაზარზე ამ მიმართულებით კადრების დეფიციტია და არა მარტო ქართულ ბაზარზე, უცხოურ ბაზარზე საკმაოდ დიდი მოთხოვნაა კარგ SEO სპეციალისტებთან მიმართებაში. ასე რომ საკმაოდ პერსპექტიული პროფესია თუ მას აირჩევთ. მაგრამ პირველ რიგში დავიწყოთ იქიდან საერთოდ SEO იარსებებს თუ არა მომავალში. იმიტომ რომ ალბათ ხშირად შეხვდებით ვიდეოებს ან ბლოგებს წარწერით რომ SEO მოკვდა და ეს ძირითადად ყოველ წელს ხდებოდა ბოლო 10 წლის განმავლობაში. თუმცა AI-ის განვითარებასთან ერთად ეს კითხვა საკმაოდ საფუძვლიანია. ერთის მხრივ SEO სპეციალისტი იარსებებს თუ არა როგორც პროფესია და მეორეს მხრივ საძიებო სისტემებს ხომ არ ჩაანაცვლებენ AI ენობრივი მოდელები. ამასთან დაკავშირებით ვიდეო მაქვს ჩაწერილი, რომელიც შეგიძლიათ რომ ჩვენს YouTube არხზე ნახოთ. თუმცა რაც შეეხება თვითონ იარსებებს თუ არა SEO. პირველ რიგში ბოლო 10 წელია ყოველწლიურად ხდება. მეც როცა SEO-ს სწავლა დავიწყე, ყოველწლიურად ხდებოდა ვიდეოები და ბლოგები წარწერით რომ SEO მოკვდა. და ეს მეორე მოსულასავით არის რეალურად არასდროს არ მომხდარა, თუმცა ხშირად ამბობენ ხოლმე ამის შესახებ. მაგრამ AI-ის განვითარებასთან ერთად არ ვიცით რა იქნება მომავალ 5 წელიწადში, თუმცა თუ თვითონ გავშიფრავთ რას ნიშნავს SEO, SEO არის საძიებო სისტემებისთვის საიტების ოპტიმიზაცია. მაშინ მივხვდებით, რომ SEO იქამდე იარსებებს, სანამ იარსებებს საძიებო სისტემები. რადგან SEO არ არის მხოლოდ რომელიმე კონკრეტული საძიებო სისტემისთვის ოპტიმიზაცია. ის არის აზროვნების მოდელი, თუ როგორ შეგვიძლია საძიებო სისტემას ვაჩვენოთ, რომ ჩვენი ვებსაიტი არის რაღაც კონკრეტულ სიტყვაზე ან რაღაც კონკრეტულ თემატიკაში საუკეთესო. და ეს ბუნებრივია რომ გვეხმარება მივიღოთ უფრო მეტი ტრაფიკი, მეტი გაყიდვები და ასე შემდეგ. თუმცა SEO იარსებებს იქამდე, სანამ იარსებებენ საძიებო სისტემები. ამიტომ შეგიძლიათ მშვიდად შეუდგეთ SEO სწავლას თუ ეს მომენტი გაფერხებდათ. SEO-ს გლობალური ბაზარი 2024 წელს დაახლოებით იყო 70 მილიარდი. ანუ SEO სერვისში კომპანიები მსოფლიოს მასშტაბით წლიურად იხდიდნენ $70 მილიარდ. ყოველწლიურად ეს ბაზარი იზრდება 10-12%-ით. 2030 წლისთვის დაახლოებით უნდა გაორმაგდეს და $130 მილიარდ მიაღწიოს. ანუ რეალურად საკმაოდ პერსპექტიული ბაზარია და SEO სპეციალისტები შედიან იმ ტოპ კრეატიულ ტიპების 10%-ში, ვიზეც მსოფლიოს მასშტაბით ყველაზე დიდი მოთხოვნა. კარგი, ზოგადად რა მიმართულებით იყოფა ეს SEO-ს სპეციალისტის პოზიცია, ანუ რა შეგიძლიათ რომ აკეთოთ. გარდა იმისა, რომ შეგიძლიათ იყოთ უნივერსალური SEO სპეციალისტი და აკეთოთ ყველაფერი, რა თქმა უნდა, არსებობს დონეებიც. SEO სპეციალისტის დონე იწყება ჯუნიორით, შემდეგ არის მიდლი, სენიორი, team leader-ი და ბოლოსში შეგვიძლია იყოს SEO სტრატეგი, მაგალითად, რომელიც განსაზღვრავს სხვადასხვა პროექტების სტრატეგიას. თუმცა თვითონ SEO-ც იყოფა სხვადასხვა როლებად და ხანდახან ეს როლები გუნდში გადანაწილებული აქვს ხოლმე სხვადასხვა პიროვნებებს. მაგალითად, SEO ანალიტიკოსი, რომელიც უბრალოდ აანალიზებს როგორც ვებსაიტის ამჟამინდელ მდგომარეობას, კიუორდებს, ბაზარს, კონკურენციას, ასევე კონკურენტებს. მაგალითად, ტექნიკური SEO სპეციალისტი, რომელიც ტექნიკურ SEO-ს აწესრიგებს. მაგალითად, link builder-ი, outreach-ერი, რომელიც მხოლოდ backlink-ების მოძიების მიმართულებით მუშაობს. კონტენტის სპეციალისტი, რომელიც ადგენს კონტენტის გეგმას, ანუ keyword-ებიდან გამომდინარე. On-page SEO სპეციალისტი, რომელიც მხოლოდ ვებსაიტის on-page-ს აკეთებს და ვებსაიტზე მუშაობს და ასე შემდეგ. ძირითადად, როცა SEO სწავლას დაიწყებთ, უმჯობესია რომ შეხება გქონდეთ აბსოლუტურად ყველაფერთან და შეგეძლოთ ყველაფრის კეთება. და შემდეგ უკვე შეძლებთ რომ აირჩიოთ ის კონკრეტული მიმართულება, თუ რომელიმე ძალიან დიდ გუნდში მოხვდით, რომელიც უფრო მეტად გაინტერესებთ და რომელიც ყველაზე მეტად გამოგდის.
როგორ ვისწავლოთ SEO, შეგვიძლია ეს თემაზე გადავიდეთ და რა თქმა უნდა, შეგვიძლია რომ SEO ვისწავლოთ უფასოდაც და ამისთვის ძალიან ბევრი რესურსი არსებობს ინტერნეტში. აბსოლუტურად ყველა მცირე თემატიკაზე იპოვით რაიმე ვიდეოს ან რაიმე ბლოგს ან ნებისმიერ ტიპის ინფორმაციას, რეალურად ფიზიკურად არ გჭირდებათ რაიმე ფასიანი იყიდოთ, უფასოდ ისედაც ყველაფერი დევს თქვენ თუ გაქვთ სწავლის სურვილი. მე მაგალითად გირჩევდით Backlinko-ს ბლოგს, საკმაოდ დეტალურად, საკმაოდ სიღრმისეულად უწერიათ ყველაფერი, ხოლო უშუალოდ ვიდეო ფორმატით სასწავლად გირჩევდით Nathan Gochis YouTube-ის არხს. აღწერაში გვექნება ორივე ჩალინკული. Nathan-ს აქვს ასევე კურსი, რომელიც $10,000 ღირს, თუმცა უფასოდაც საკმაოდ მნიშვნელოვან ინფორმაციებს გასცემს. SEO-ს სწავლის დასაწყებად ორივე მათგანი თქვენთვის გამოსადეგი იქნება, რადგან პირადი გამოცდილებით საკმაოდ ღირებულ რესურსებს აზიარებენ. თვითონ Backlinko-ს ბლოგი SEMrush-მა იყიდა რამოდენიმე წლის წინ, თუმცა ისინი კვლავ ღირებულ კონტენტს ქმნიან. მაგრამ მხოლოდ ბლოგების დაკითხვით და ვიდეოების ყურებით, რა თქმა უნდა, SEO-ს ვერ ისწავლით. მე გაგიზიარებთ პირად გამოცდილებას. მე პირადად SEO-ს სწავლა დავიწყე 10-12 ან შეიძლება უფრო მეტი წლის წინ. ხო, უფრო მეტი წლის წინ გამოდის, შეიძლება 15 წლის წინაც კი. და SEO-ს სწავლა მე პირადად დავიწყე ფორუმზე. ძირითადად SEO არის პროცესი. SEO არ არის პროგრამირებისავით განსაზღვრული ქმედებების ჯაჭვი, რომელიც გაძლევთ კონკრეტულ შედეგებს. ეს არის პროცესი, რომლის მიმდინარეობისასაც მოგიწევთ, რომ სხვადასხვა ტიპის გამოწვევებს შეხვდეთ და სხვადასხვანაირად იაზროვნოთ. ამისთვის ყველაზე კარგი გზაა რომელიმე ფორუმზე სხვა ადამიანების გამოცდილებებს ეზიაროთ, წაიკითხოთ მათი кейსები, დასვათ კითხვები. კონკრეტულად, ადრე საქართველოში იყო ძალიან კარგი SEO ფორუმი, რომელიც ამცხოვრად დაახლოებით 10 წელი აღარ არის. თუმცა შეგიძლიათ Reddit-ზე SEO განყოფილებაში საკმაოდ კარგი განყოფილებაა და იქ იკითხოთ ხოლმე კითხვები, რაც გექნებათ, აუცილებლად გიპასუხებთ ვიღაც. ასევე გაეცნოთ სხვების კითხვებს, სხვების кейსებს, რადგანაც უფრო მეტ სხვადასხვა შემთხვევასთან გექნებათ შეხება, მით უფრო აიწევს თქვენი ცოდნის დონე. და ასევე ძალიან კარგი ფორუმი, რომელიც არ არის მხოლოდ SEO შესახებ, არის კიდე ბევრი სხვადასხვა რაღაცის შესახებ, Black Hat World-ი. შეგიძლიათ ამ ფორუმსაც ესტუმროთ, აქვთ SEO-ს განყოფილება და იქ იკითხოთ რაღაცეები, წაიკითხოთ სხვა ადამიანების პირადი გამოცდილებები. ძირითადად ჩემი გამოცდილებით ყველაზე კარგად SEO სწავლა შეიძლება ფორუმებიდან. ეს რაც შეეხება ინფორმაციულ მხარეს, ასევე რა თქმა უნდა შეგიძლიათ რომ იყიდოთ რაიმე კურსი და მიიღოთ სტრუქტურიზებული ინფორმაცია, თუმცა ჩემი აზრით ეს არ არის მთავარი. ყოველთვიურად რაღაცი ხშირით ჩვენთან მოდიან ადამიანები, რომელთაც აქვთ SEO შესახებ წარმოდგენა, ან გაიარეს SEO-ს კურსი და რეალურად როცა პრაქტიკაში ვამოწმებთ მათ ცოდნას, მათ არაფერი არ იციან. ანუ რამდენი ბლოგიც არ უნდა დაიკითხოთ, რამდენი YouTube ვიდეოსაც არ უნდა უყუროთ, რა კურსიც არ უნდა გაიაროთ, რეალურად იმისათვის რომ SEO სპეციალისტი გახდეთ, გჭირდებათ პრაქტიკა. თუ მხოლოდ იქნებით ორიენტირებული იმაზე, რომ სხვა ინფორმაციები მოიძიოთ, ან რაიმე კურსი იყიდოთ, გაიაროთ და გონიათ, რომ SEO სპეციალისტები გახდებით, ეს მცდარი აზრია და არასწორ მიმართულებას აირჩევთ, რადგან SEO-ს სასწავლად მთავარია პრაქტიკა. მე პირადად SEO ვისწავლე პრაქტიკაში. ვაწყობდი ჩემი ვებსაიტებს, სხვადასხვა უცხოურ ბაზარზე, სხვადასხვა keyword-ზე, სხვადასხვა თემატიკის და ვცდილობდი, რომ ისინი დამერანგა. პროცესში, შემდეგ უშუალოდ პროცესში უკეთესად ისწავლით რა როგორ მუშაობს, რა უკეთესად მუშაობს, რადგან SEO საკმაოდ აზარტული პროფესიაა. წარმოიდგინეთ, თქვენი მიზანია, თქვენ გაქვთ რაღაც ვებსაიტი და თქვენი მიზანია, რომ რაღაც კონკრეტულ keyword-ებზე ყველას აჯობოთ, გახდეთ პირველი
და ეს უნდა მოახდინოთ სხვადასხვა რაღაცების ხარჯზე. კონტენტის, ბექლინკების, სწორი ტექნიკური SEO-სი და ასე შემდეგ. უშუალოდ პროცესში შეძლებთ ყველაზე კარგად SEO სწავლას. თუ გადაწყვიტავთ, რომ რაიმე სხვა მიმართულებით წახვიდეთ, ან უბრალოდ ინფორმაციულ კონტენტს დაჯერდეთ ამ სფეროში, რეალურად SEO არ გეცოდინებათ. იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ბევრი ისეთი ადამიანი გვინახავს, ვინც საკმაოდ დიდი თეორიული ცოდნა მიიღო SEO-ში, მაგრამ პრაქტიკაში თავიდან მოუწიეთ ყველაფრის სწავლა. ამ შემთხვევაში თუ სადმე გაივლით სტაჟირებას SEO-ს მიმართულებით, თქვენი ორი გზა გაქვთ იმისათვის, რომ პრაქტიკული გამოცდილება მიიღოთ SEO-ში. ერთი არის, რომ სადმე გაიაროთ სტაჟირება SEO-ს მიმართულებით და მეორე აწყოთ თქვენივე პროექტი და მიიღოთ პრაქტიკული გამოცდილება თქვენივე პროექტიდან გამომდინარე. თუ სტაჟირებას ვერ ნახავთ, ვერსად და ვერ გაივლით, თქვენივე პროექტის აწყობა მაინც ყოველთვის შეგიძლიათ და რეალურად საუკეთესო გზა SEO-ს ასწავლოთ არის პრაქტიკაში მიღებული გამოცდილება. ამ გამოცდილების მისაღებად არ არის საკმარისი 1 თვე, 2 თვე, 3 თვე, ხანდახან შეიძლება 1 წელიც დაგჭირდეთ იმისათვის, რომ რაღაც კონკრეტული შედეგები მიიღოთ. მთავარია რომ ამ პროცესში, პირველ რიგში გაინტერესებდეთ ეს სფერო და მთავარია რომ ამ პროცესში ეცადოთ განვითარებას, იმიტომ რომ მხოლოდ თეორიული ცოდნით რომლის მოძიებაც შეგიძლიათ, რეალურად ვერაფერს მიიღებთ თუ პრაქტიკაში არ გამოიყენებთ ამ ყველაფერს. თუმცა მთავარი რაც ეშლებათ ხოლმე ძირითადად, რაც პირადად გამოცდილებით შემიჩნევია სხვა ადამიანებში, არის ის თუ როგორ მათი აზროვნების მოდელი როგორ უყურებენ ამ პროცესს. და მთავარი პრობლემა ძირითადად აზროვნების მოდელშია. როგორც SEO სპეციალისტის თქვენი აზროვნება და თქვენი ქმედებები მიმართული უნდა იყოს იმისკენ, რომ მიიღოთ კონკრეტული დანახვადი შედეგები, ანუ მოახდინოთ ვებსაიტის პოზიციონირება. თუ თქვენ იაზროვნებთ იმ გადასახედიდან, რომ სწორად გააკეთოთ on-page SEO, სწორად გააკეთოთ keyword research-ი, სწორად გააკეთოთ backlink-ები, ტექნიკური SEO და კიდე ძალიან ბევრი თეორიული ინფორმაცია, რაც შეგიძლიათ რომ სწორად გააკეთოთ, რეალურად შეიძლება საბოლოო ჯამში შედეგების მიღება გაგიჭირდეთ. ან ზედმეტად კონცენტრირდეთ ტექნიკურ და თეორიულ ნაწილზე და წარმოდგენა არ გქონდეთ შედეგებს როგორ იღებთ. ანუ თქვენი აზროვნების მოდელი უნდა იყოს დაფუძნებული იმაზე, რომ შეხედოთ ვებსაიტს Google-ის გადასახედიდან, როგორ მოახდინოთ მისი ოპტიმიზაცია ისე, რომ პოზიცია გააუმჯობესოთ. თვითონ პროფესია საკმაოდ საინტერესო პროფესია, რადგან აქვს შეჯიბრებითობის პრინციპი. როცა კონკრეტულ ვებსაიტს SEO-ს აკეთებთ, თქვენ ეჯიბრებით სხვა ვებსაიტებს, რათა იყოთ პირველი. ასე რომ პროცესი თვითონ საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნოა. უბრალოდ თეორიის ათვისებისას მთავარია, რომ არ დაუშვათ ის შეცდომა, რომ ზედმეტად არ კონცენტრირდეთ თეორიაზე და რაღაცების იდეალურად კეთებაზე და კონცენტრირდეთ აზროვნების მოდელზე, თუ როგორ უნდა იაზროვნოს SEO სპეციალისტმა, რომ Google-ს აჩვენოთ და არა მარტო Google-ს, ასევე მომხმარებლებსაც, რომ კონკრეტულ სიტყვებზე თქვენ ხართ საუკეთესო შედეგი, რაც შეუძლია, რომ ინტერნეტში იპოვოს. რაც შეეხება პრაქტიკულ ნაწილსაც, თუ გაინტერესებთ უკვე SEO და გადაწყვეტეთ მისი სწავლა, საიდან შეგიძლიათ რომ დაიწყოთ. პირველ რიგში იმ რესურსებისა, რაც ჩამოთვალეთ და რაც თქვენვე შეგიძლიათ რომ იპოვოთ ინტერნეტში, აბსოლუტურად ყველაფერი, აბსოლუტურად ყველანაირი ინფორმაცია დევს უფასოდ და შეგიძლიათ რომ მოიძიოთ. პრაქტიკულად SEO-ს სწავლა, გარდა იმისა, რომ გაეცნობით ფუნდამენტალებს, შეგიძლიათ დაიწყოთ keyword research-ით, ანუ keyword-ების კვლევით. პირველ რიგში უნდა აითვისოთ ის ხელსაწყოები, რომელსაც გამოიყენებთ პროცესში. ძირითადად ჩვენ სააგენტოში ვიყენებთ მაგალითად Ahrefs და Search Consoles. პირველ რიგში უნდა დაიწყოთ კარგი keyword research-ით, რათა იპოვოთ ის keyword-ები, რომლებზეც იმუშავებთ. შემდეგ SEO იყოფა რამოდენიმე ნაწილად. ერთი არის on-page SEO, ერთი არის off-page SEO. Keyword research-ის შემდეგ შეგიძლიათ რომ დაიწყოთ on-page SEO-ს ათვისება და on-page SEO-ს გაკეთება თქვენს ვებსაიტზე. შექმნათ რელევანტური კონტენტი, on-page SEO-სთან დაკავშირებითაც გვიდევს არხზე ვიდეო და შეგიძლიათ რომ იხილოთ და
შემდეგი ნაწილი არის off-page SEO, ანუ backlink-ების ნაწილი, რომელიც ძირითადად ნებისმიერ ბაზარზე, ნებისმიერ ნიშაში უკავშირდება გარკვეულ ბიუჯეტს. თუმცა დღეის მდგომარეობით, ჩემი აზრით და გამოცდილებით, backlink-ები უშუალოდ ტოპში პოზიციონირების და რანკინგის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორია. ასე რომ თუ გინდათ SEO-ს სწავლა, მიიღეთ გამოცდილება, აი თუ ისეთ on-page SEO, შემდეგ გადადით off-page SEO-ზე უკვე მხოლოდ მას შემდეგ, რაც on-page SEO გექნებათ იდეალურად. რეალურად ვებსაიტზე შეგიძლიათ რომ ტექნიკური SEO-ც და on-page SEO-ც მიიყვანოთ იდეალურამდე. და ამის შემდეგ უკვე შეგიძლიათ გადახვიდეთ off-page SEO-ზე, ანუ იმ გარე ნაწილზე, რომლითაც შედეგებს გააუმჯობესებთ. თუმცა ეს რა თქმა უნდა ძალიან მოკლე და ძალიან ზოგადი რჩევებია, მაგრამ ზოგადად რატომ უნდა ისწავლოთ SEO? პირველ რიგში თვითონ პროცესში არ მოიწყენთ, საინტერესო პროცესია, რადგან შეჯიბრებითობის პრინციპი ახლავს, ასევე აზარტული პროცესია და ასევე ხშირად ბევრი პროექტის წარმატება დამოკიდებულია კარგად გაკეთებულ SEO-ზე. და ამ პროფესიაზე ეხლაც არის მოთხოვნა და ჩემი აზრით მომავალშიც იქნება მხოლოდ და მხოლოდ მზარდი მოთხოვნა. იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ ქართულ ბაზარზე ხშირად გვიჭირს ხოლმე კარგი კადრების პოვნა, ხოლო ის კადრები, ვისაც დაწყებული აქვთ SEO-ს სწავლა, ან გავლილი აქვთ რაიმე კურსი, ძირითადად არ შეესაბამებიან ხოლმე საკვალიფიკაციო მოთხოვნებს, რადგან არ აქვთ არანაირი პრაქტიკა, ან ხშირად არ აზროვნებენ ისე როგორც SEO სპეციალისტმა უნდა იაზროვნოს. SEO არ არის პროგრამირებისავით მხოლოდ ტექნიკური სფერო, ანუ არ შეიძლება რომ მხოლოდ თუ აითვისებთ ყველაფერს ძალიან კარგად, ეს იმას არ ნიშნავს, რომ შედეგებს მიიღებთ. თუ იდეალურად გააკეთებთ ყველაფერს, შეიძლება შედეგები მაინც ვერ მიიღოთ. SEO ეს არის პროცესი და ამ პროცესში საჭიროა აზროვნება შედეგების მისაღებად და პროცესს მიყოლა, რადგან ამ პროცესს ძირითადად 3-6 თვე ხანდახან 1 წელი და 2 წელიც სჭირდება. ასე რომ გარდა თეორიული ცოდნისა, პროცესიც საჭიროებს დაკვირვებას, საჭიროებს ანალიზის უნარს და ასევე საჭიროებს გარკვეულ mindset-ს, რომ უბრალოდ გააგრძელოთ წინსვლა, გამოიკულიოთ თქვენი კონკურენტები, განავითაროთ თქვენი ვებსაიტი, თქვენს გაუმჯობესდეთ როგორც სპეციალისტი, იმისათვის, რათა შედეგები მიიღოთ. ჩვენს არხზე და ჩვენს ბლოგზე იხილავთ ბევრ საგანმანათლებლო კონტენტს SEO-ს შესახებ, ასე რომ გამოგვიწერეთ და ლაიქეთ ვიდეო და იმედი მაქვს, რომ თქვენთვის დღევანდელი ვიდეო სასარგებლო იყო.